უღელტეხილიდან თოვლში ჩარჩენილი ლატვიელი ტურისტების გამოყვანა უვნებლად მოხერხდა. სამაშველო ოპერაციაში რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მაღალჩინოსნები, სახელმწიფო უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს თანამშრომლები, ასევე მთის კურორტების განვითარების კომპანიის წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. ტურისტები სამედიცინო დათვალიერების შემდეგ უკვე სასტუმროში გადაიყვანეს. ლატვიელები ჯვრის უღელტეხილზე დაიკარგნენ, თუმცა ცუდი მეტეოროლოგიური პირობების გამო მათ ადგილსამყოფლამდე მისვლა ვერ ხერხდებოდა. სამაშველო ოპერაცია რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჩვენ მაშველებმა გამოგვიყვანეს. დიდი მადლობა ყველას. თოვლი საკმაოდ მაღალი იყო, მაგრამ მათ გზის გაწმენდა მოახერხეს. ამ გზის ფეხით გავლა ძალიან საშიში იყო. ისინი ეხა გადაყვანილები არიან შესაბამის სამედიცინო პუნქტში პირველად დახმარების, პრევენციული დახმარების გასაწევად. მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია, რაც მათ თავიანთი თვალით ნახეს, რომ საკმაოდ ბევრ ადგილას არის ზვავი ჩამოსული და დიდი ოდენობით არის ჩამოსული. ერთობლივი ძალებით ჩვენ განვახორციელებთ სამაშველო ოპერაცია და ძალიან წარმატებულად დამთავრდა და მადლობა ყველა ბიჭებს ჩვენებს, რომლებმაც გააკეთეს და გარისკეს თავისი ცხოვრება იმისთვის, რომ ეს ადამიანები ეხა იყვნენ ბედნიერები და რასაკვირველია ჩვენც.